n-ა მეტყველება და სამეტყвелоქმედება. როგორც ვთქვით, n-ა ერთეულთა სისტემა და აი ახლა გავეცნობთ ამ ერთეულთა სისტემისა სისტემაში შემოვალი ერთეულების კომბinatorikombინირების წესებს. n-ა და მეტყველება ერთმანეთთან ურთიერთმიმართებაშია და როგორც ხედავთ, მეტყველება არის ტექსტების, როგორც ენის ა რეალიზაციათა ertoblioba. ჩვენ ხედავთ მარს აი ამ 2-ნახევარ 3-ში, რაც რაც არის მოხსნული, ეს არის სწორედ სამეთწელოქმედება. ა მეტყველება დაკავშირებულია ტექსტებთან. ეს ნაწერი ტექსტი არის უბრალოდ ადამიანის მიერ წარმოქმნილი ტექსტი იგულისხმება. აქ არის სამი ნაწილის განშემეტყარება, სამ მეტყвело აქტი, ტექსტი და გაგების აქტი. სამ მეტყвело მოხმარება ადამიანის შემოქმნების ნაირსახეობა, რომელიც მიმართულია ტექსტების წარმოქმნაზე და გაგებაზე. ენის ზევითადი ფუნქციები. ო, ну, garda imsa rom ena adamian ta choris urtiertobis sashovaleba, gagebinebis sashovaleba, upro dazvrilebit, upro mechnervul twasazrisit rom gavechnot, amiton miqvet am chven mier tarmogenil skhemas. Ra funkcieebi aks ena, sak chamo tuliia 6 funkcia. то давайте посмотрим первое сакоммуникацию а эни сакоммуникацию функция არის информаციული ანუ მნიშვნელსობრივი რაც ნიშნავს შემდეგ რომ ენა გამოიყენება როგორც ურთიერთობის კომუნიკაციის ძირითადი საშუალება ან როგორც ადამიანებს შორის ინფორმაციის გაცვლის საშუალება მეორე ფუნქცია ენისა არის რეგულაციური ანუ მაკონტაქტებელი ეს არის ნიშნავს ობიექტური ინფორმაციის ფაქტების გადაცემა, სუბიექტური ინფორმაციის გადაცემა, ადამიანების შორის ურთიერთობის დამყარება და რეგულირება. ნუ ობიექტურსა და სუბიექტურ ინფორმაციას შორის განსხვავება არის ერთით ამ ორი სიტყვიდან გამომდინარეობს ობიექტური ანუ કારેგანი, რაც საერთოდ არის სუბიექტური, ეს ინდივიდუალური ინფორმაციის გადაცემა და შემდგომში მიმღების მე RAM ინფორმაციის აღქმა და სათანადო გაგება. მეორე ფუნქცია არის კოგნიტური, ანუ შემეცნებით. ესე იგი, ეს დამიხსოვოთ, ეს ორი ძირითადი არის საკომუნიკაციო და ესე იგი, ინფორმაციული და კოგნიტური შემეცნებია ნაგებვლენა როგორც აზროვნების ელემენტი, რომლის მეშვეობითაც ყალიბდება აზრი. ანუ ეს აზრი ადამიანის გონებაში ყალიბდება და შემდეგ ფიზიკურ სახეას რეალიზაციას იღებს გერების აა საშუალებით, მეშვეობით და ეს გერები, ну, სათანადოდ შეერთებული წარმოადგენს ა მორფემას სიტყვას, შესიტყვებას, ინადადებას, გამონათქვამს, აზრს და ასე შემდეგ. ეს ახსნია კიდევ ინფორმაციის შენახვის ფუნქცია, ანუ მაკუმულირებელი. აა, ਇਹ იგივლნება როგორც რეალობის შეsavefig პარსებული წოდნის ასახვისა და შენახვის ფორმა, ანუ ის ყოველივე ის ფორ, ის წოდება, რაც არსებობს ობიექტურად, რასაც ჩვენ დავძლევთ, ჩვენი მენეჯერის და შეფატულების მიხედვით, ის ყოველთვის იქნება შენახული ჩვენს გონებაში. ან როგორც ახლა რომ შევადაროთ კომპიუტერს, ეს არის ძველანდელი კომპიუტერებში არ გამოიყენება, მაგრამ ай პირველი 0486 296 კომპიუტერებში იყო პროგრამა ა ნორტონი უფრო გარკვეული და იქ იყო სპეციალური შენახვის ადგილი. გარდა იმისა, რომ ეს კომპიუტერი შეიძლება სამუშაოთ, ინახავდა ინფორმაციას, მიმძინარი ინფორმაციას, ანუ ახლო ინფორმაციას. ის ამავე დროს ამას აა, კოპირებას უკეთებდა ინფორმაციას და ენახავდა ბათფაილების სახით, რომ დაკარგ ყო და ეს ცირკადი ინფორმაცია აა, აი პირველადი კიდე მეორე შენახვის პერიოდში იზორმა მეხსიერებაში მაინც ყოველთვის იყო და ამითი რაღაცნაირად ეს გვანდელი კომპიუტერული სისტემა გავს ადამიანის გონებას, იმიტომ რომ ჩვენ ა არვიცით კი არა რა ინფორმაციას რა რაოდენობის ინფორმაციას ფლობს ჩვენი ტვინი, მაგრამ კესნობიერად ზოგჯერ ამოტივიტდება ისეთი წოდნა, რომელიც ჩვენ ღrma წარსულში ან ბავშვობაში ან საერთოდ მიგვიღია და არ მიგგრძშევა ყურადღება, მაგრამ აა და ეს გონების ძლიერი დაძაბვით ის ხელახლა ამოტივიტირებულა. ეს ემართება თხოვნ მე, თქვათ აი ბავშვობაში ენას რო ისწავლის ადამიანი და მეერე მიივიწყებს. აა საყმარის ეს აღნიშნულ გარემოში მოხდეს, რომ იმავე წამში ეს წოდნა, დაფარული წოდნა და შენახული ამოვარდება. ენის ეგ იდეა ერთი ფუნქცია აი ეს არის ექსპრესიული, ემოციური ფუნქცია. ਇਹა გავლენება, რომ ადამიანის გზნოობის ემოციებისა და მისი შინაგანი მდგომარეობის გამოხატვის საშუალება. ნუ ეს გარდა იმ ჩვენი გარეგნული გამოხატვისა, რაც გვეთყობა სახეზე, მიმიკალზე, ან ხელების მოძრაობაზე, რასაც გამოხატავთ, ყოველ შემთხვევაში ეს სამხედრო ხალხი და მითუმეტეს იტალიელებს ეს ემოცია გარეგნული ფიზიკური მხარითაც გადმოეცემათ, მაგრამ ესეც ასახვა არის ემოციურის ა ფუნქციისა. მეტაენობრივი, მეტალინგვისტური ფუნქცია. ენერდროულად გვევლინება როგორც ყლევის ობიექტი, ისე ამ ობიექტის ყლევის საშوارლევა. ანუ ორი ფუნქცია გააჩნია. აა ეს თავისთავად ის რომ ენა არსებობს ჩვენში და ნებისმიერ ადამიანში იგივე ენა გამოიყენება ამ თქვათ უკვე არსებულის ანალიზისთვის ანუ საკუთარ თავს იኩልებს თავისებ השავლლებები ესთეტიკური ფუნქცია ენებოვნლება როგორც ადამიან შემოგმეთები პოტენციის გამולენი საშვალება როგორც როგორც რომელიცესაბამება ესთטור კატეგორიებს ჩვენიერი махინჯი და ამაში ხდება მისი გამფენა ენის წარმოშობის ჰიპოთეზები ჩვენ ვილაპარაკეთ თავიდან რომ ენის წარმოშობის შესახებ მრავალთეორი არსებობს და უპირველ ყოვლისა ეს ჩვენ шенახული წყაროებიდან არსებული წყაროებიდან გлинდება ესეი ადამიანის შეხედულებები ამ ნის წარმოსახვის შესახებ. ერთი არის თეისტური ა მოძღვრება, რომელიც ენას ღთაებრივი წარმოშობით თვლის. ხოლო მეორე ათეისტური, ენის მ materialisturi materialuri წარმოშობა. როგორც ხემიდან ხედავ თეისტური არ არის ეს ერთ უჯერაში მოქცეული, ანუ ა ერთ ერთიანია ეს სისტემა. არავითარი მას განშტოებები არ აქვს, არის ერთერთი მოცემული და როგორც არის ესეთი არის. ანუ პირველად იყო სიტყვა და ამჟამად ამის გაშიფვრას არ დავიწყებთ იმას, რომ თქვა დაუშვათ შეიძლება და რაღაც ინფორმაცია ეს სიტყვა ჩვენთვის ჩაუბლური სიტყვათ აღვიქვამთ, მაგრამ ხო შეიძლება რომ ეს ყოფილიყო რაღაცა ინფორმაცია გარემო სამყაროდან რომელიც თქვათ მოხდა ისეთ გარემოცვაში, ისეთ პირობებში, რომ ბრძანების სახი დაიწყო რეაქცია, დაიწყო ატომების ხელჩან შეერთება ან რაღაცა და ამის შედგომ განვითარდა დაღორება, ხო? იგივე რო ავიღოთ ჩვეულებრივი უჯრედის არსებობა თუ მას გარკვეულ პირობებში მოუწევს მოხვედრა ის იწევს განვითარებას. ანუ გენეტიკური, წარმშობის ასე თავსაზრისითაც შეიძლება განвихილოთ, ხო? ამდენად ახლა ჩვენ ვერ ჩავდებით ამას და არც არის საჭირო მე ფიქრობ ამაზე ბევრ ლაპარაკი მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ეს თაური თაებრი წარმშობის შესახებ ენის თაებრი წარმშობის შესახებ თეორია არსებობს და ის ასე თქვა სხვა ვარიანტებს ენის წარმშობისა არ უშევს ათეისტური ანუ ენის მატერიალური წარმშობა, როგორც ხედავთ, გვაქვს ბიოლოგიური, სოციალური და სოციობიოლოგიური. აა თუ გავიცნობთ რა არის სოციალური და ბიოლოგიური, ну სოციობიოლოგიური თავისთავად უკვე თავის ადგილას დაჯდება ამათი აა ერთიანობის პრინციპზე არის ეს აგებული. ბიოლოგიური ხმაბადვითი ანუ შორის დებული, ხმაბადვითი ა წარმოშობა სიტყვების ფაქტობრივად ვულისმოყს იმას რომ რაღაცა საგნებს დაერქვა ან მოვლენებს ადამიანის მერ ახკმული გერა რომელსაც ის გადმოსცემს ეს შეიძლება ყופי იყოს შეძახილი შორიძებული შემდეგ შორიძებული რაც შეიძლება სოციალურს ა ეს ისევ და ისევ ამ ხმაბაძის უკავშირდება ანუ რომითი წარმოძახილების თეორია გაკვირვებან, გახარებან რაღაც ესეთი და კიდევ არის ესე თეორია სოციალური შეთანხმების თეორია, რომ ადამიანები შეთანხმდნენ რომ მოდი ამ საგანს დაერქვას ეს სახელი, იმ საგანს ის სახელი და აქ სوادჭერ საინტერესო ამ თეორიებს გამოკვლევა იგივე ხატურ ლიტერატურაში თუ გაგახსენდებათ მარკესის მარტოობის 100 წელი არაჩვეულებრივი წიგნია აქ გარდა იმისა, რომ ეს შემდეგ მოყვანილი ფაქტი არის, აი ადამიანთა არსებობის, 20-ი સોციუმის, არსებობის პირობებში რა ხდება, რა ცვლილებები ხდება სოციალური, პოლიტიკური და ასე შემდეგ და რა შეუძლია გამოიწოს ადამიანების ადამიანებს შორის კავშირის წვეთად და ასე შემდეგ. აიქ არის ესეთი მომენტი, რომ წი იმს ეს ისე რაღაც ტარონის მომენტი, დიდი ხანი წი იმს იმდენი ხანი რომ ადამიანებს უკვე მოбеზდებათ ყველაფერი და დადიან უაზრო და ავიწყდებათ სიტყვები. ა საგნის აღნიშნელი სიტყვები და ეს რომ ესე იგი არ მოხდეს, რომ არ დამურიდნენ და არ და არ და ავიწყდნენ. ასე ვთქვა, შეთანხმდებიან და იხსენებენ, რას რა ქვია და მე რეტიკეტებსაც აბამენ, მაგალითად, კაამი და აცენსკამს. აქ უცნაურია, რომ თუ სიტყვები ავიწყდება, წერა კი თქვა rato არ ავიწყდება. ბევრი საინტერესო მომენტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ესეთი ა პიროбитиობა აა მაინც დაცული არის. აა ენის ბუნებრივი, ბუმერნი ბუნების ძირითადი კონცეფციები. აქ აქვს 4 კონცეფცია. ანატომიური, ფიზიოლოგიური, ნატურალისტური, ფსიქოლოგიური და სოციოლოგიური. ანატომიური ფილოსოფიური კონცეფცია. ა ნა თან და თანდაყოლილი ფიზიკური ანუ ბიოლოგიური თავისებურება, რომელიც გაპირობებულია ტვინის კერქში სპეციალური ნერვული ცენტრების სამეთყველო და სვენთი აპარატების არსებობით. а натуралистиური ენა ბუნებრივი მოვლენა, ენობრივი ორგანიზმი, მატერიალური, გერის სახითა წარმოქმნილი. ობიექტურია დაცულიად savkეული ინდივიდის ნებისაგან და გააჩნია ევოლუციონ ევოლუციონურობის unary. რაცნიშნავს დაცულიად savkეული ინდივიდის ნებისაგან. weiß nicht, na, wie man so schön arshegvidlia chaveriot, tskvat, enis ganvitarebaši, is chven zmier shemotavazebuli an shemogebuli, raime tsvileba gramatikuli dzirtada, trodsa tsenaze vlaparapot, es aris gramatika misis struktura, romets absoluturat utsvlelia. Chven amashi arshegvidlia chaveriot. Chven wer vitqvit, ro tskvat, modin dgeidan brunis nishani iqo sch. ან რ ან პ რაღაც უერთია. ამას საზოგადოება ჩვენგან არ მიიღებს. რაც ეხება ენის გარს, რომელიც ამ გრამატიკულ სტრუქტურას მოსავს ანუ ლექსიკა на амас მნიშვნელობა არა აქვს רודיס რა לקסיקה შემო ლექსიკა შემოდის גדי ცოტა ხანს רצheba ცოტა დიდხანს רצheba და बोलो schreibtა დაიצולה ჩვენ რომ გადავხედოთ ჩვენ ენის ლექსიკას ჩვენ დავინახავთ რომ אג ძალიან ბევრი სიტყვებივა დაצებული ערაბი ערაბულიდან ზოგი კიდე უძველესი ენებიდან ეხა მე და ვერ გავიზიარებ რომ ჩვენ შუმერებისგან მიიღეთ ან შუმერებს დღეს გვაქვს ყოველ შემთხვევაში ან შუმერებს ვალსესხეთ ჩვენი სიტყვები მაგრამ ყოველ შემთხვევაში არაბული თურქული სპარსული რუსული მონღოლი თურქული დღეს ინგლისურია ფრანგულია გერმანული პერიოდები ენაზე გავლენი სალექსიკის თვალსაზრ ის მაგრამ როგორც იყვენ წალნი წავლენ და წამოვлен ქიშანი დარჩებიანო ხო ასე რომ ასე წავიდო და лексика შეიცვლებოდა და ის ქუიშა რომელიც ენის ძირითა სტრუქტურას წარმოადგენს უცვლელს грамматика ის რჩებოდა ფსიქოლოგიური ენ არის ინდივიდუალური психикури акты ადამიანის ან ხალხის ერთობლივი შემოქმედების შედეგი, რადგან ერთადერთი ერთადერთი რეალობა წარმოადგენს ინდივიდის ენა, მისი თანამდებე პიროვნული და ეთნიკური თავისებურებებით. ნუ თავისთავად ცხადია, რომ ეს ფსიქოლოგიური კონცეფცია ფსიქოლოგიიდან მომდინს და შედარებით უფრო რთულია. და შეიძლება სხვა თეორიებთან მიმართებაში საკამათოც არის. სოციოლოგიურია, არის სოციალური მოვლენა, ვინაიდან ის შეიძლება წარმოიშვას მხოლოდ социუმში, მისი წარმოშობა განვითარება და სიკვდილი საზოგადოებაზეა დამოკიდებული. ა ეს რას ნიშნავს? ту сооругадоеба, რომელაც ესენა, რომელიც ამენაზე საუბრობს, თუ ის, ასე ვთქვათ, უარ სიტყვის ენაზე ძალი თ નેფსით, ესენა გაქრება. ასეთი მეორე მაგალითია, ვთქვათ, იგივე ლათინური, იგივე ბიხური ენა, რომელიც გარკვეულ პიროვნებებში გამოუsadegari გახდა იმ იმ სოციალურ გარემოში, რომელშიც სამ ადამიანებს მოუწიათ არსებობა.